ნამდვილად გაგვეცანი? მე ვარ ანასტასია წიფურია. ანასტასია, რამდენი წლის ხარ? 7. დღეს ხვდები 8. მართლა? კილოცა. მადლობა დიდი. ანასტასია, გიხარდა და ესე გრანდიოზად მოგილოცა შენმა მეგობრებმა დაბადების დღე? დია, ასეთ დაბადების დღე ჯერ საერთოდ არ მინახია. მეგილოცავ და წარმატებებს გისურვებ ის ცხოვრებაში. ძალიან დიდი მადლობა. კარგი, ანასტასია, ვითარი სასწავლო? მე სწავლობ სკოლა მარიოტაში. და ყველაზე მეტად რომელი საგანი გიყვარს? მათემატიკა. კიდევ? ქართული. ქართული. ანასტასია, შენი ჰობი რა არის? ჩემი ჰობი არის სიმღერა. სიმღერა. რა გინდა რომ მომავალში გამოხვიდე? მე მინდა მომავალში რომ გამოვიდე მოცეკვავე. სიმღერა? სიმღერაც მიყვარს, მაგრამ უფრო მოცეკვავე მინდა გამოვიდე. დედიკოს თხმარები ხოლმე სამზარეულოში რაღაცების კეთებაში. საქმეებს ვამზადებთ, ვალაგებთ და ვერთობით. თავისუფალ დროს ასაკეთებ. თავისუფალ დროს მე ვხატავ. ფესტივალში თუ მიგია მონაწილეობა ანასტასია. ანუ პირველად ხარ? დიახ. ანასტასია, მითხარი ხარ შენ საიდან გვესტუმრე და რომელ სტუდიაში შედიხარ? მე გესტუმრე ცენაკიდან. და რომელ სტუდიაში შედიხარ? მოსწავლე-ახალგაზრდობის სახლში. როგორც ვიცი, უცხოეთშიც იყავი და საქართველოში ჩამოხვედი და ბევრი ენები ვიცი. დიახ. და რომლები აბა ჩამომითვალე? რუსული, ინგლისური, პოლონური და ქართული. რამდენი ცოდნია და გიყვარს ენების სწავლა? კი, საინტერესოა ძალიან. ანასტასია, თავისუფალ დროს ასაკეთებ? მე თავისუფალ დროს ვხატავ. ანასტასია, წარმატებებს გისურვებ ჩვენს ფესტივალში და ძალიან დიდი მადლობა რომ ჩამოხვედი. სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა. ერთისაც.